ვთქვით, რომ არ შეიძლება და ჰიპოთეზები გადიან ხალხზე, მაგრამ გაკეთებული უკვე რესტავრაციის პროექტი ფაქტიურად არაფერი არ შეიძლება დიზაინურად ვამბობ. რეალურად ეს არის გაფუჭებული, ვთქვათ, ხის კონსტრუქციების გამოცვლა, მუშარაბების გამოცვლა თუ სადმე გაფუჭებული და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ გვაქვს რეკომენდაციები სასახლის პრეზენტაციასთან დაკავშირებით. ავთენტურია ჩვენი სასახლე. ეს დოკუმენტაცია აჩვენებს ერთ რამეს, რომ ძალიან მაღალია ამ სასახლის ფიზიკური ავთენტურობა. მიაქციეთ ამას ურადღება. ნუ დაანერგიებთ მურავის იმ ლეგენდას, რომ ბატონის სასახლე ნოლიდან არის აშენებული. აი ეს აჩვენებს, აი ეს მუქი დოკუმენტაცია და მადლობა ღმერთს, რომ ეს დოკუმენტაცია არსებობს. კი. რომ რა არის ფიზიკურად და მარტო ეს არ არის, ამას მოყვება დეტალური ფოტოფიქსაცია, როგორ გაიხსნა სასახლე, ხო? თვეების განმავლობაში მიმდინარეობდა ბატონის სასახლის და მის მიმდებარე ტერიტორიის საკონსერვაციო ჯგუფის ძალიან ინტენსიური მუშაობა. ეს გახლავთ მულტიდისციპლინარული ჯგუფი, სადაც იყვნენ წარმოდგენილი სხვადასხვა მიმდინარეობის და პროფესიის ადამიანები, აქ იყო ჩართული დენდროლოგი, იყო ჩართული არქეოლოგი, გეოლოგი, ხელოვნებათმცოდნე, არქიტექტორი, რესტავრატორი, ისტორიკოსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ამ ადამიანებმა ძალიან დიდი შრომა გაწიეს, რათა მოსულიყავით დღევანდელ დღემდე. ანუ ჩვენ ახლა ვართ შეკრებილი იმისათვის, რომ ამ პროფესიონალთა მიერ ძალიან სერიოზული და სკრუპულოზური კვლევის შედეგებს გავეცნოთ. მოვისმინოთ მათი რეკომენდაციები, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული და ძალიან ასე ვთქვათ გამანადგურებელი რეაბილიტაცია განიცადა აი ამ კულტურული მემკვიდრეობის ძალიან მნიშვნელოვანმა ძეგლმა ჩვენი რეგიონისთვის და ზოგადად ჩვენი ისტორიისათვის და საჭიროა აი ამ ხარვეზების და შეცდომების დროულად გამოსწორება. რა თქმა უნდა, არის რაღაცა ისეთი აქტივობები განხორციელებული, რომლის უკან დაბრუნება ჩვენ უკვე აღარ შეგვიძლია სამწუხაროდ, მაგრამ არის შეჩერებული სამუშაოები იმ ეტაპზე, რომ შეიძლება რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ხარვეზები იქნეს გამოსწორებული და აი ამ პროფესიონალთა ის რაც არ იყო საწყის ეტაპზე განხორციელებული, რომ პროფესიონალებს არავინ არ უსმენდა, აი ხლა ამ პროფესიონალთა რეკომენდაციების საფუძველზე უკვე ჩაერთვებიან არქიტექტორები, რესტავრატორები და როგორც ახლა მეც მოვისმინე, ორ ძალიან მნიშვნელოვან ობიექტზე მოკლედ სარესტავრაციო სამუშაოები, სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყება. ეს გახლავთ მეფის სასახლე უშუალოდ და მუზეუმი, რომელიც ახლა ამ ეტაპზე ფაქტობრივად ჩვენ ახდენს. დღეს თელავში ბრძანდებოდნენ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს წარმომადგენლები, ასევე კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, რომლებიც წარმოადგენს ბატონის ციხის კონსერვაციის გეგმა. ეს გეგმა მუშავდებოდა რამოდენიმე თვის განმავლობაში და არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოისმინა გეგმა თელავის საზოგადოებამ, მუზეუმის თანამშრომლებმა მათ შორის. მოწონება ნამდვილად დაიმსახურა, ეს არის დეტალურად დამუშავებული გეგმა, რომელიც ითვალისწინებს სხვადასხვა სპეციალისტების ნაშრომების შედეგად არის შექმნილი. აქ გათვალისწინებულია როგორც არქეოლოგების, ასევე ხელოვნებათმცოდნეების, ასევე ისტორიკოსების ხედვები თელავის ბატონის ციხის ტერიტორიაზე არსებული ისტორიული მნიშვნელობის შენობა ნაგებობებისა და კულტურული ძეგლების შესახებ. ამ გეგმის მიხედვით შემდგომში დამუშავდება და წარმოდგენილი იქნება თელავის საზოგადოების წინაშე ყველა ის პროექტი, რომელიც განთავსდება ამ ტერიტორიაზე. კონსერვაციის გეგმა ძალიან კარგად წინვარით არის გაკეთებული, რა თქმა უნდა, ჩემს მისაღებია. თან თავარია თვითონ როგორ გაიშლება მშენებლობა იმისი ახალი მუზეუმი და პლუს დამატებით ის რაც გჭირდება ჩვენ სათავსები. ჩვენ აქ თავიდანვე კომპლექსი იყო, სამუზეუმო კომპლექსი და ის ექსპონატები რაც განთავსებული იყოს, სწორედ იმდენი გვინდა სწორედ ფართი, რომ ის განთავსდეს. თუ კი შემცირდება ფართი, უბრალოდ წარმოუდგენელია ექსპონატების დადებას.